დილემში დებისა მეგობრებო, ჩვენი გურიაში ბათუმში ამით დამთავრებულია. უკვე გავდივართ ძალიან კმაყოფილი ვარ სასტუმროში შერატონი. ვართ მე-12 სართულზე, თქვენ ახლა შეხედოთ ხედს. ახეთ როგორი ლამაზია ზღვა. ძალიან მშვიდი ამინდი და წყნარი ამინდია. ასე რომ გავატარეთ ძალიან კარგი სასიამოვნო დრო მეგობრებთან ერთად, რა თქმა უნდა, ჩვენ პეტერბურგელ მეგობრებთან ერთად და ეხლა მეგზურობით თბილისში. მადლობა შერატონს. 5:04:2019 თენგიზ დაბიძე. გეფერებით. ჩაო.